მოგესალმები ბუბი. ბუბი არის ბუშტუკის ბინადარი, ამიერიდან ესე ჩამოყალიბდი. აუ ეს უკვე ძალიან მაგარია. უკვე რაღაცას გავს. გამარჯობა ბუბი. და ჩემი და ნიკო ხუჩაბათობით, როგორც ისტორიას დარჩება. აქ სამზარეულოდან გიერთდებით ხოლმე და წინ გვაქვს შაქარი. რახან სამზარეულოა ჯიმიდებს ხოლმე რაღაცას რაც არ დაგვიდია. ჯერდო მალე ამოვწურავთ ყველაფერს. რაღაცას მე ახალს მოვიფიქრებთ. ფეირიგეგე დავინახე იქ. გახსოვს 80-იან წლებში იყო ხოლმე ამერიკულ ფილმებში, სადაც ნარკოტიკების პარტიას აღმოაჩენდნენ ხოლმე და მე ეს პოლიციელი ესე რაღაცას ისამდა და კაკაინ რაღაც სიტყვა და მე სულ შეკითხვა მიშდება რომ ერთი პოლიციელმა რატო იცის კნოსვით რა ნარკოტიკია. მეორე უცხო ნივთიერებაში თიცრო თუცა გაიცნეს გიზამს. და მესამე მე ის რაც ნარკოტეს წარგადის. აი ხედა აი მთელი რიგი შეკითხვები. სადამხილე ჰოლივუდის სიხალბე. დღეს არის 29 თებერვალი. ხო. და არის ბოლო დღე, როდესაც მოგვდის ზღვა SMS შეტყობინებები სხვადასხვა უსინდისო მაღაზიებისგან, რომელიც ყველა მძულს ერთად, ვინც ახლა გამოაგზავნა, ვინც არის ეს რა შეასაქმე. რატო გაგიზიანებთ ეგრე? მოვიდეს რა, შენი რა მიდის? მე რო ველოდები რომ ფული უნდა ჩამერიცხოს და ამ დროს ბიუბიუს ფასდაკლება აქვს, რომელიც არ მაინტერესებს. მე ხუმრობა მოვიფიქრე. აი პოლკოვნიკმა გათიშა ეგ ყველა SMS შეტყობინება და მე აღარავინ წერდა. მართლა აღარავინ წერდა მე. სხვა ჯერ დაბადების დღეს მე SMS-ებით მილოცავდნენ ხოლმე, ვიღაც აფთიაქი. ხო. და მოკლედ ვინც არის რაშია საქმე, მკაცრდება კანონი არასასურველი SMS შეტყობინებების მიღებასთან დაკავშირებით და ჯერ უნდა კითხოს ვიღაცამ, თქვათ ვინ, კარფურმა რომ გინდა თუ არა ჩემგან მიიღო მესეჯები, ვის უნდა რომ მიიღოს? მე არ მინდა. კარფურმა კი არა, ვინც ფლობს ლეგალურად ამ იმას მონაცემებს. ხო, მან უნდა მისცეს თუ არა შენი პირადი მონაცემები, გადასცეს თუ არა. ხო, და მოკლედ დღეს არის ბოლო დღე მაგისი და ყველამ გადაწყვიტა რომ ეხა არის ის დრო, როცა SMS უნდა დაუგზავნოს ხალხს და არავინ არ კითხულობს ამათ. მე მომივიდა ვიღაც გაგნიძისგან და აღმოაჩინე, რომ ეს აი მესამე პოლიტიკური ძალა, რომლის შექმნის შესახებად ამძენი ხანი ლაპარაკობდნენ ნიკო, შეიქმნა. კი. და სრული დაუმორჩილებლობა ნაცკოცურ რეჟიმს 9 მარტს ვიწყებს. ეხა ეხა დავინახე. ოღონ თან წინასწარ თავს რო იძღებს რაღაც ვიდეოებს გამირცელებენო, მე იქაო რაღაც ის მქონდაო, კავშირები მქონდაო. სექსუალური თუ სექსუალური? კი. ნუ მაგრამ მაგეთო გააკე, არ ვიცი ვინ არის. ყველასთან ქონდა სექსუალური კავშირი თავის გარდთან. და ყველაფერი თქვა, რომ აი სამშვილებელი არა. აი ეს ჯოჯოხეთი დასრულდება და აღარ მივიღებთ მესეჯებს. თან ჩემი ტელეფონი ფილტრავს ავტომატურად, ანუ ნახევარ სპამში ყრის თავისით. მაინც. მაინც, მაგრამ მაინც გამო. ხო. მე იმ არ ვიცი ახლა სოციოლოგიური გამოკვლევა ჩატარდა თუ არა, მე იმ იშვიათ მომხმარებელთა რიგებში ვარ ნიკო, ვისაც ეს არ აღიზიანებს. ხლა რო თქვა გაფაციცებით კითხულო, არ კითხულო, მაგრამ ნუ აა მოვიდეს რა. ანუ ნუ დამირეკავენ. ხო. და არეკვა ძალიან მაზალოა, თან უაზროდ მირეკავენ და ტრაილერს გვარ დააზგვეთ და ავტომობილს და რაღაცას და ნუ ახლა საიდან რაღაცნაირი ის ხო უნდა მოკლება ჩაატაროს, არა მყავს ავტომობილი საერთოდ. ერთი ეგარი და მეორე მე კარფური ვახსენე და მიგზავნის რომ დასაქმება კარფურში და სულ გული მისკდება ხოლმე რომ რამე ხო არის ეს კარფურმა ჩემზე და ხوار დამჭirdება რომ კარფურში დავსაქმდა და უცბად რეკა უფროსობასთან რამე რამეს ხوار მიკრო სამსახური და ხوار მაგდებთ ხო და თან მიფიქრია რომ თან არ გინდა უარი უთხრა რა იცი რა ხდება მიფიქრია რომ კაი გამყიდველი ვიქნებოდი მიყარს ეგ საქმე კაი გამყიდველი იქნებოდი ნიკო აა იმედია. აი ხო გიწერენ ხოლმე აქ შემოდიან კომენტარს სამშობლოს გამყიდველო და გამყიდველო. სამშობლოს ვერ გავყიდე, კარგად არ მეკუთვნის არაფერი, მაგრამ აი რაღაც ელექტროტექნიკას გავყიდე, მიყვარს ეგ. იცი რა არ ვინც ელექტროტექნიკას გაყიდის ის ადრე თუ გიან სამშობლოს. ჩემი შენთან შენთვის მინდოდა მეკითხა ბოლო ორი დღეა. ცინცინა ვინ არის და ყველა მასზე რატო ლაპარაკობს? ანუ ვიცი ვინც არის, მაგრამ რატო აწყდა ამბავი, მოცეკვავე? რა უცნაურ ქვეყანაში ვცხოვრობ? ჯერ აუხსენი, მაგრამ ხო, მოცეკვავე ბათუმელი, ბათუმის იქ სახელმწიფო ანსამბლში, როგორც გაირკვა, სუხიშვილებში ცეკვავდა და აი თელმა სრულიად საქართველოს აღმოაჩინა ამ კაცის ესე ვთქვათ ნაცეკვი, მოდი ასე ვთქვათ. ახლა 1958-ის თუ 59 წლის ჩანაწერი ნიკო გალაქტიონი რო ცოცხალი იყო იმ დროინდელი ჩანაწერი არის და აი დღეს აღმოაჩინა თელმა ერმა რომ ესეთი მოცეკვავე ყავდა სრულიად ფანტასტიკური და რომ აი ახლა გავიგეთ რომ აი მთელი 70 წლის შემდეგ რამდენიმე სტატია დაიწერა ერთ-ერთი საუკეთესო ჩვენი იყო თეატოფურიამ გააკეთა რაღაც პატარა წვლილი ახლა თეთრად თავისითაც მიხვდებოდა მაგრამ როგორც კი აი ჩემს ბაბლში შევიხედე ნიკო თქვი ბაბი ბუშტუკი.
Ara, cevri, babli cevri ugure. Babi are ce anume acolo? Ara, nu-i sacața. Puștukis bine, bubi. Bubi, ho. Ai, e bubebi. Sul amas așa e repne, da, amas e cevri. Ara, bubebi are, e se ne ce anume. Da, e suirat, schwa puștukis tipa bi, e se ne are random babli. Ara, e gara. Ho, moclet, sadatski, șevedi, saitatski, gaviche, de hoela scunda, da, și are bubi, e su video. Sul ragat, ramodeni me cami, cuti maximum. Ca și tambeci da, ui. Ca și tambeci rogori, martela, ai, harops. Ai tegoneba, iar ceclavs, ai ragat să ne ia tuiton, scheuli, ragat să muzra obi, să acheteps, srulia, da, se morcileba, cu el la punti, cu el la muzra oba. Cum mai magi să cadam pe sebe, ar uiți, mi-ar gata să cazdau în sudat, mă rog, ucurăm de asemenea, mă rog, ne rog, scena ze chiar ar uiți, cecoa mundă, de cecoa să rog. Dar ar numit genialul, esaria, i ho humrobses, humrobs, a improvizațiaris, a se tiecne vodare, a modenimenaris. Ca să se sesezi virusul ăsta, ca să video, roi, roi, Nino Ramișvili, rom, mocecoave, sarcev, stăm, ca să tratui la vara, ca să tratui eset praza sambops, rom, mocecoave, unda, i-o, aseti, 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 nu, și ele, aseti, i imi simt, ro, truca ce bi, moc, on, tot, ai, truca ce ai, argi, gage, bi, ai, la perișe, uzli, ai, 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 ai dat un ebuluar, beau scoasat, ai se vede debulat, i cepe, da, magra. Aseti moce, cu avis arseuba, rogurșe izle voda, cu el asarsodno, da. Ai rana iri stazuga doibovar, rogurșe iliba, adamian iese, adamian mese, ceap în tosta, gaucinar. Cum e bun, mi-e ca gaucinar, mi-e ca gaucinar, mi-e ca gaucinar, mi-e ca gaucinar, mi-e ca mere, tu tonam profesiul traiep și da, ce restrum, ai batum și guaxos, da, e seti bogat. Tragicul iubit is adamian, copilă, zana, halgaz da garda, i-a la urmă, sta, slam de cuericotla, misim șobele, mama represire. Am represirebulu bizgamo, masa ca am mocecoavis cariera și heli și ușoala, s-a zorgareta rușoebdne, am izgamo la capraz da, batum și da brunda, dar albat am itomat smere, s-a ruliat sa cartulum, verșe, hoes, hotau cum balas, idei problema cu axul, tot bili și iar mușau ban, oațeu, ban, ragața sa rachete, nu crebi, asta e tot, toată sa țiri din gadi. Cacrobaze, cada, vala, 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 că m-am gândit din arăvi la paracot, că am oricuristin, ce mi soli video da, rahat, ce mi-o ți-mi bazi, da, mi-o ți-mi samo video da, barem, ce mi-o ți-mi bazi, toalze, araperi, ubralot. Tam, ver, ce ți-ar regle vicavit, pirul ăsta e varse, mi-o vedi tormet sadze, tot adrem usuli cavit. Mi-o ți-am vedi sami snahe varse, imit oro, ce registratul este rixul ergauți. Registratul este rixul, mere aigo, ahuide, da, mere meore rixidge. Imitoro, ik zevit kide qopilvar da tsalke sportia, danu ari tsalke chatserelebis rigi da chauzarelebis rigi. Jer chatserels ekutmis ik misula, magram amavdros ik vigatsa ro 10 saatidan zis da elodeba shesvlaze shen ro pirlis 25 tsundze mikhvadi ro pirlis nakhavarze shekhvide, imes maina mains arepitnava. Me imes zevidan uqurep, imitoro mege chatserili var genatsvale da moklet ik teli tavisi politika da dapirispireba, mara ikamde ver miwaghtsie. To pikrobdi ro ramdeni adamiani იღუპება, ანუ ხა თვალის იმის გამო არა, მაგრამ იმიტომ რომ ელემენტარულ აი მას ვერ გადის. რიქს ვერ გადის. იმიტომ რომ თან ხო ხვდები იქ როგორი დინამიკაა, თავიდან მივედი და ნუ ავად მყოფი ხალხი ანუ ექიმთან ისე კაი ხასიათი ჩვენ ყავით მისულები რა, დანარჩენებს რაღაცა ჭირდათ და თავიდან უყურებ რომ აი მათ ბებოა რომელიც არ უნდა იდგეს 2 საათი რიქში, იმიტომ რომ რაღაცა ალბათ ჭირს და 2 საათის მერე იმას უყურებ, რომ შემწინ ხوار წავა ესა. ვიცი, ადამიანობა გეკარგება იქ რო ხარ და სუჩხუბები, სუბედურება. თან იქ უკვე ავადმყოფი ხარ? ხო. და შესაბამისად აი რაღაც სხვა სტანდარტი გაქვს, ხო? და თან იქ რომ მიხვალ ხო ჩვენი კაი ექიმი არის, მაგრამ რამდენი ჰორორ ამბავი მოგისმენია და აი, დარწმუნებული ვარ, არავინ არ არის, ვინც ახლა გვიყურებს, ვისაც ერთი ან ორი არ გაახსენდება ნაცნობი ექიმი ჩაწყობით რო იყო და იმ არო არასწორი დიაგნოზი დაუსვა და სხვაგან წავიდა და ერთ-ერთი
problema, რომელსაც ბოლო დროს განიხილავენ ხოლმე, არის ის, რომ საქართველოს მოსახლეობის დიდ ნაწილს, განსაკუთრებით ვინც უფრო ღარიბია, ხელი საერთოდ არ მიუწვდება ჯანდაცვაზე. Და რაღაცებს კითხულობდი და კატასტროფული დანახარჯი ქვია, როდესაც იძულებული ხდები, რომ საბაზისო საჭიროებებსა და წამალ შორის გააკეთო არჩევანი. Terminia specialuri, რომელიც საზღვრად ჟღერს, ხო? Მაგრამ ეს პრობლემა შეეხება არა მარტო ყოველას პრობლემა, იმიტომ რომ ის მეგობრები მყავს, ყოველს არ შემოსავალიც აქვს, ნაციონობაც აქვს და ყველაფერი და მაინც გერმანიაში იყვნენ ჩასულები, რომ საშინელი ოპერაცია გაეკეთებინათ და იქ აღმოჩნდა, რომ არაფერი არ ჭირთ და ხო, ანუ კი, კი, კი. Არის პრობლემა. Აი შენ რასაც ამბობ ნიკო, აი შენ რო არ გეჩვენება ეს, რო აი რიგიდან დავიწყოთ, რომ იქ ჩაწერილები და ცოცხალი რიგი, ხო? აი ის თამთა მელაშვილის ის რომანი როა, ეს შაშუ შაშუ მაყვალი. იქაც არის ეგ ფინალური სცენა, ეგეთი არის, რომ იქ მიდის ექიმთან და იქ მიდის და ესე გონია, რომ რიგში დგას და გეუბნებიან, რა ჩაწერილი ხარ, რომ არა ვარ ჩაწერილი, რა ჩააწერა, სამი თვით ადრე უნდა ჩაეწერო და მაშინ აქ ცოცხალი რიგის ბილეთი უნდა აიღო და ეს ცოცხალი რიგი და ჩაწერილების რიგი და იქ ექიმი გადის, გამოდის და მოკლედ. Ანუ ეგ პრობლემა არის, სერიოზული პრობლემა და შენ არ გეჩვენება. Ახლა რაც შეეხება ამ იმას თვითონ, აი შენ რასაც ამ პროფილაქტიკის მიზნით, ხო, ეს საღიაზრი გეუბნება, რომ პროფილაქტიკის მიზნით მიდი და გაესინჯე, ხო? მაგრამ აწყდები აი ესე წინააღმდეგობებს, უზარმაზარ რიგებს, ხო? და დამოკიდებულება მთელი გარემოცვის, რომ აი რაღაც იპოქონდრიკი ხარ, რას მოდიხარ, თუ არაფერი გჭირს, რას დადიხარ, მე დაგაგვიანდება არ მიხვალ თავის დროზე და აი ვინა ყოფილ ხარ შენ, რომ ფეხებზე კიდია შენი ჯანმრთელობა და თანკანა იაფი 100 ლარი ღირდა, ანუ ვიზიტი, ხო, ისა, ანუ ის უხარია ხა, აი იმის გამო არ ვიცი, ეს გადატვირთულობის გამო, ამის გამო, იმის გამო, ექიმებს რომ ესეთი ზენორმატიული სამუშაო აქვს, ხო, აი გიჩდება და საღიაზრიც ამას კარნახობს და გამოცდილებაც, რომ ვიდრე კლინიკაში მიხვა, ხო, აუცილებლად უნდა გაიკითხო ვინმე ნაცნობი. აი შეიძლება ამას არ უნდა ვამბობდი, ან კარგი არ არის რაღაც, მაგრამ აი აუცილებელი პირობა, რომ მიიღო ასე ვთქვათ, აი ესეთი სასურველი რაღაც სტანდარტის შესაბამისი სამედიცინო მომსახურება, აუცილებელი პირობა არის, რომ ვინმე მაინც იყოს ნაცნობი. Და ასე არის ხოლმე, აი Facebook-ზეც ხო დაგიწერით, ამ კლინიკაში ვარ, ვინმე ხომ არ აქვს და რაღაცა. ეს ახლა ხო გაჭირვების ამოძახილი არის ახლა. არ მინდა მე არც ახლობელი შევაწუხო, არც უცნობი შევაწუხო, აი Facebook ნაცნობი შევაწუხო. თუ მე კლინიკაში მივალ და სადაც იმის და მიუხედავად მე მიცნობს ვინმე, მე ვიცნობ ვინმეს თუ არა და მივიღებ ჯეროვან სამედიცინო მომსახურებას, არ გავაკეთებ ამას, არ დავიმცირებ თავს, არ შევაწუხებ ზედმეტად არავის. Მაგრამ ეს საჭიროა. Და მე ბევრი ექიმი, მეგობარი ექიმი მყავს, რომლებიც არიან გადასარევი პროფესიონალები, ადამიანები, ის, მაგრამ სულ მიჩნდება ფიქრად, რომ აი ახლა ეს იქნება იმის გამოა, მაპატიო. იქნება იმის გამო, რომ ჩემი მეგობრები არიან, ბაკაცები არიან ბავშვობის ისავს, მაგრამ აი ვერ წარმომიდგენია სხვა ამპლუაში ისინი. რომ აი ცუდები იყვნენ, მაგრამ სისტემას ეს პრობლემა. ეგ არის უღრმე, აი უსაშინლესი სისტემური პრობლემა. სისტემური პრობლემა, ხა ისე ჟღერს ხოლმე, რომ სისტემური პრობლემა არის, რომ მაგ სისტემაში გამორიცხულია, რომ რაღაცა არ ამოვარდეს და რაღაცა ცუდად არ მოხდეს. იმიტომ რომ კიდევ რიგში რატო ვიტექიმდნენ ხას, იმიტომ რომ ორი გოგოიჭდა, რომლებიც ხელით ავსებდნენ რაღაცებს, ვთქვათ მაღალ ტექნოლოგიური ცენტრი ერქვა, მაგრამ არ იყო იქ მაღალ ტექნოლოგიები, რომლის დროსაც იქ ჩხუბი იქნება და რაღაც დროს ერთი მეორეს უხეშად მიმართავს და მე მთელი დღე აჭრები ხარ მაგასთან დაკავშირებით. ის რომ ეხა მაღალი გვინდის პროფესიონალები ყავს თუ რამდენიც გინდა, ხო, მაგრამ ზოგი კონკრეტულ რაღაცა კლინიკაშია და უნდა იცოდე როგორ მიხვიდე და მიგაგზავნონ, ზოგი არის სხვაგან წასული და მე ვფიქრობდი რომ რატო არის რომ რამდენი ათეულობით მილიონი თუ არა მეტი დოლარი მიდის ყოველ წელს საქართველოსთან თურქეთში სამედიცინო ტურიზმზე. იმიტომ რომ რა თურქები უკეთესი პროფესიონალები არიან, რაღაც აქაც აქვს კარი სასწავლებლები, მაგრამ მენეჯმენტის პრობლემაც არის. მე ახლა აი ჩვენი მეგობარი, სახელს და გვარს არ დავასახელებ, რომლის ოჯახის წევრსაც ეს პრობლემა აქვს და პერიოდულად წერს თურქეთის კლინიკაში მკურნალობენ, ხო? თვითონ აი ანუ ჭირის უფალი ასე ვთქვათ, ვინც ავადმყოფი არა,
avat copiii stugomariu, pacienții stugomariu, bătălciari, slugu. Pentru că aia este vins târziat, că s-a să uitați, tu imas rogore probian, rapirobe psiat, schorben, rogori urtier tu băt, comunicația apt mastan. Chiar aici s-a dat de dămit să șoriz gând schoiba. Ești cu arări, stufalut, să medicină, mom să cure bizcarișchi. Ești arări, să ai zogat, servicii arări, scho. Am asta scurat trebuie să micțeva un. Absolut, ura timp. Ai ragat să ne ia, tavs gznub, ciri supali rohar, ai ragat pat imri să vă voi sa, ciri supali da, ara pacienti slo, ragat să gagut da așa voi buli, ciri șem trebuiași, uțco clinica și ai anonimuri, ara vingit snobs, ai ghe probian ese. Da, ta n-ai, acari, ți-ai mai încă o le prebuiam, ba uita mesa cu tartau zăgam, am istia romi dihar. Iți rogori, bili adamiani, orde, gamar jobeș, în genă soaleții, da. Coniarul cu ala se greu unde ala paracu. Am ușdaru, e greu, arare, imitorul. Să am vreo șem trova și tu, caos, virat sau vizet, unde izrumna, unde mi-e hoide, ciubit, tau din anul țiu, că da, ai rău. Aș care ceva, trebuie ca nu scoave bară, e ce mi s-ar mușa, da, da, mere, ce mi-e gobari mă uită, romul meu, mă trahe, bia mă uită, imani mușa, da, nu e chiar, vikavim, ori de bulot, mare, nu, e greu, job, da. Igive, bolo, ragat, haniam, Simți unit de avade bulta acție bi marteba romlebiți metoda limitis gazrda sa se șemdec. Romelic, tu ar trebui să bulor, titanul ca satician, mați în așa probleme bi adar ad gaz, magram, meț, ce megobars condachibo, ac incurnalat, simți unit romelic imas conda arico, isetit anul, curnaloba de hoț, esit acat șeile voda, ac mocnachina. Ai da, ectam, mere, mačaris, carcele, buligamot, maro, suram, broj, kibos, samal, slorodis, moji pikrebenda, moji gonebenda. Realul, rad, kibo, ebis, umete, sobis, samal, mogone, buli, ari, anurat, atic, lici, roadam, ja, nimic, dar e, ha, morčeba. Ogont, tu, samal, zgauzeli, da, samal, zgauzeli, ti, tam, miști, sačeruari, da, protokoli, ja, ikara, martuari, romeli, cik, anu, ce mi-e gober, ha, smiko, da, e, susho, turkeci, da, susho, e, hoak. Da, i kadar čada, ak, nu, dar i opak to privat, i kroča i honesta. E, kišoba, merero, aj, ar mu idgine, mer smo kola da i paru smara, avat roh, aran vigat sjeni ahlobeli ru, avat. Ho, meri, arca, arčev ne bi si arga interese, arca, sva ragac, anu, roca, ara ragac, rutinu, šemoc me baze midi, haran, med, nišnu, ovan, djan, dec, problema stand gebi. Magaze, harga, dar tu lepi, kropru, ratu arša ili baro, ču internet, aj ragac, Sigur mi-se uli reforma mohto simtoro. Ești rad să deba, ar ari rot, sota ești rad să setting up sau ție, ce au ție, ce morceba, ar morceba, imitoro, șeuzile belia, mec sistema și... Și-ați nume bi arhde bodesta. Igive, tamu ki de bule bara țara, ai randenit, am echit, haos, bolo, ești tu zganul, și sami mai inț, ești tip, Facebook, ze, halhiro, itznops, da, argat rot, ce renda, im, sazarel, Gulgrilo, bas, cinicur damok ide bule, bas, ca să stau izdroze, Marina Vașahmadze sconda, blogi, čuentan, hoilat ar scholmir, are acum nici nu oba, visit, snob, vinahar, raclasis, caromat, generihar, ikhar, aravin. Und, mi-te cam, ikat, pati vii semit, nu, hoilat pati vii semit, nu, e pronta, nebis, echimi și ele bakargia, mara, medida, ca arșemus cu a personali, ai rat, are merit, ha negrzo, mă baie, arșem scholmir. Ana naire, uite, scădea, coila zi arare la parat. Bună brevie. Asta vei aram goniaru tu me, echimic, ucurep, zi mai tonare, ce desrah te bai cașem. Magat coila zi gargati, ți-am dat un coleg pe arare, nu-i se grec să vii. Ho, ahla, isrom, ce în samplul vostru dau brunde, ho, ahla, echimic, pleve biți dau, iți sunt nicoro, ai meorem hriu, ai scolmeru, ai ragaz demonize bahte barot, ti-ți cozi, igața, romeli, igața, echimic, ai specialul ratariz, gulgrili, ai agaț la irat, ai pacienti mocla. Șeți doma, rogur țaseti, șeți doma, rogur țaseti, scoci, raviți, eseti s-a zugat de loc, arvire. Și în hohar jurnalisti, vigat să arăți în zgoli, vigat să arăți am țes operatorii, vigat să arăți. Lela scuraga șeți doma, mozdi, sara, e kim s-a țaseti, ai sași neleba, mes, mistrom, Adamian, și geamtoi luba, da si tot sclezia la parac, mai la. A cât credeba eșeț domnul Bihor? Es meore ubedure baris rom, ai es demonizația ro, echime bi eseti de una mi vides da moclas da ragața da. Am dros, ho, echimi șeț domnul, da zgrevați iar se bob, eseti, ho, ai zais, zani sari se eseti rom, ai vigața șeg nebulat, mav nebulops. Hoda, ahle, schogeune, rodesat, adamian, si s-o scuze, jamtul bazier, laparaki, rodesat, erti usiam unul pacti, teba, ai arit, lune baru, e garcel de se sa zogadot, zogadat, ro, ai sulesia.
მე მეგობრები ყვანან ექიმები, მოკლედ აი მათგან იცი რომ აი ეს შერაც თქვი ახლა რომ აი აქ დასვეს ეს დიაგნოზი წავიდნენ და სტარი დიაგნოზი აღმოჩნდა. ამაზე ამას არ იღებენ გაღიზიანებით, მაგრამ ესეთ რაღაცას ამბობენ, ხო? იქ ჩასული ადამიანი არის, მაინც პაციენტიც არის ეპიზოდური. იქ ჩავიდა რაღაც პერიოდი იმკურნალა წამოვიდა. ისტორია როგორ დამთავრდა ყველა შემთხვევაში ჩვენ არ ვიცით. Imis diagnozi აღმოჩნდა სწორი, ჩემი დასმული დიაგნოზი აღმოჩნდა სწორი, ამას არავინ არ ადარებს. Ხო, აი გახმაურდება ის, როდესაც კარგი ამბავი აქ რო დაუსვეს რაღაც ფატალური დიაგნოზი, წავიდა და იქ არ აღმოჩნდა ეს და აუ ყველამ გაიხარა, გავრცელდა ის და კარგია. გავიხარეთ ეს და ეს რა საშინელება არის აქ რო ესეთი დიაგნოზი დაუსვეს და იქ ეს არ დადასტურდა. მაგრამ ყველა შემთხვევა ასეთი არ არის, ალბათ არ არის და ესეც დასათვლელი არის. Ai rota, ho, ეჭვია აქვთ რომ აი ახლა იმ ექიმს რა იგმან დასვა რომ აი არ აღჭირს არაფერი სიტყვაზე და წამოვიდა გახარებული ადამიანი და მერე რა მოხდა? Იმ ექიმს არაფერი არ ეთქლება, აი ფრანგს, გერმანელს სიტყვაზე ვამბობ. Ხო? ესეც მეცნიერული მიდგომაა საჭირო და ესეც დასათვლელი. ხო, რა საქმეა? და ანუ ეგ პრობლემა სულ არის ამერიკაში წარი და ყველგანაც არის რომ თუ თქვა ჭირის უფალი ხარ, პირველი გიჩდება შეკითხვა რომ აბასწორად უკურნალეს თუ არა და მეორე ზოგ შემთხვევაში ექიმს აქვს რაღაცა, არ ვიცი ხა როგორ წარმომიდგენია, მათემატიკა არ არის და 50-50-ია და შეიძლება შეცდომა დაუშვა და ხდება ხოლმე ყოველჯერზე 100%-იანი იმითი ვერ იმუშავებს. უბრალოდ ჩვენთან არის სავალალოდ მაღალი დონე კოთ პოსტოპერაციული გართულების რომ ექიმმა გააკეთა თავისი საქმე, მაგრამ მერე იქ არ იყო ისე დაცული ყველაფერი როგორც იყო. ხო, მესმის. იგივე პანდემიის დროს ჩემი ნაცნობი ექიმი ამბობდა რომ თქვა თავის საავადმყოფოში, არ ვიცი, უბრალოდ ვიმეორებ, მაგრამ შეიძლება ის ვენტილატორი, რომელიც ესე აუცილებელი არის, არ იყოს ბოლომდე ისე გაწმენდილი როგორც არის საჭირო და ამ შემთხვევაში პირდაპირ კლავს ეგ პროცედურა, რომელმაც ეს უნდა გადაგარჩინოს. რამდენად გავრცელებული იყო ეს არ ვიცი, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ამაზე ლაპარაკით, თუნდაც ექიმებს შორის არის გავრცელებული, ეგ შემიძლია ვთქვა. და განა რამე დასკვნა გვაქვს აქედან რაღაცა, უბრალოდ არის უმნიშვნელოვანესი საკითხია ალბათ განათლებასთან ერთად, რომელსაც არასათანადო ყურადღება ექცევა და რომლის გარშემოც მუდამ არის ლაპარაკი ძალიან მნიშვნელოვან საკითხზე, რომ ყოველას მიუწვდება თუ არა ხელი თქვა წამალზე. მაგრამ მაგის იქით არის, რომ ის წამალი სწორად დაუნიშნეს თუ არა და სადაც მივა კლინიკაში, იქ სისუფთავე იყო თუ არა და რიგში ხوار გადაიდო რაღაცა, რომელიც არ ქონდა ისე ადამიანს. რაც კიდევ ერთხელ ანუ არ არსებობს ადამიანი, არ ვიცნობ არავის, ვისაც რაღაც საშინელებათა ისტორია არ ქონდეს, არ რაც პირადად გადახდა, ან სხვას, ან შეიძლება არაფერი ჯანმრთელობით არ დაუშავდა, მაგრამ მიიღო გულგრილობა, მოკლედ ყველანაირად თავს არ იდებ რო იქ სისტემაში არ მოხვდე და ეგ არის ცუდი, იმიტომ რომ 21 საუკუნეა და ჯობია ჯამთველი იყო და მდიდარი. ხო, ჯობია ჯამთველი. ხო, ჩვენ აი ისე არ გაგვიგონო, ჩვენ რაღაც ექიმთა საქმის წამოწყებას ვიწყებდით, ნიკო იყოს აქ ლავრენტი პავლოვიჩი. ესე არ არის, მაგრამ ზოგადად ქვეყნის პრობლემაა, ნიკო. ეგ არის სისტემის პრობლემა, მანდვე არ არის. ყველა სფეროში ასე არის. წარმოუდგენელი არის, რომ ქვეყანა იყოს ღარიბი, დემოკრატიაში ჩამორჩენილი, აი რაღაცნაირად აი ქვეყანას მართავდეს ერთი ტიპი და რაღაც ახალი მოგონული სისტემით. მოკლედ დაჯღანული და ესეთი გადაგრეხილი ქვეყანა იყოს და რაღაც სფეროში და ისეთ მნიშვნელოვან სფეროში როგორიც არის ჯანმრთელობის დაცვა იყოს აი რაღაც განსაკუთრებული ნახტომი. მაგრამ ასევე შეიძლება რომ იყოს გაცილებით უკეთესი ვიდრე ახლა არის. კი, რა საკვირველია. კიდევ ერთხელ ანუ აქ არ არის კონკრეტული ექიმების პასუხისგებლობაზე ლაპარაკი, აქ არის სისტემაზე ლაპარაკი, როდესაც იგივე კლინიკაში სადაც მე რო რიგში ვიდექი, თითო ადამიანი ასლარ სიხდიდან ვარ იყო, ცოტა ფული არ შედიოდა იქიდან და ახლა ვისაც ახლობელი ყავს ექთანი და ექიმი ცენი შენ რამდენს იღებენ და არიღებენ იმდენს რამდენსაც მუშაობენ შეიძლება 12 საათის განმავლობაში თავაუწევლად აი შემოვიდა და სისტემური პრობლემები რა მაგალითად ექიმები რო არიან ეხლა პოლიკლინიკაში ყოფილიყავთ ყველანი და ძალიან განსხვავებული დონის ექიმები არიან არიან უმაღლესი დონის პროფესიონალები არიან ნაკლებად უმაღლესი დონის პროფესიონალები არიან უფროსი ასაკის ექიმები რომლებიც მუდამ ადევნებენ თვალყურს ახალი რა მოხდა რაღაცა იციან არის ხალხი ვისაც ბოლო 20 წელი აღარ წაუკითხავს რა ხდება ანუ როგორც ყველაფერში ხდება ხოლმე რა მაგრამ თომას ლიანობაში არ მიუდექი, ისე აზრი არ აქვს, იმიტომ რომ ძალიან ბევრი სხვა კომპონენტისგან შედგება. ის რაც მინდა, კარგად ჩატარებული ოპერაცია, თუ მე რაღაც შედეგი ჭრილობაში ინფექცია შემევიდა და მაშინაც კი როცა შეიძლება იმათი ბრალი არ იყოს, ავტომატურად ფიქრობ, რომ აი კარგად მიკურნალეს თუ არა, რომელსაც ისედაც ფიქრობ ადამიანი და მithumetes საქართველოში. ეს იყო უბრალოდ რა განა რა მაგრამ რა შეიძლება ვლაპარაკობ და რა მაღაზია მიდგა ვლაპარაკობ. ხო, ჩვენი გულისწყვილი ჩვენი გულისწყვილი. ნიკო, დღეს 29 თებერვალია. რაც იშვიათად ხდება ხოლმე. 29 თებერვალს ხარ ხარ დაბადებული. არა, არა, გაგიმართლა.
Rămâi martva. Rămâi martva. Rămâi martva. Rămâi martva. Specialurat. Rogorii albatobari se se gherti sama samuzda hutse, dar merg ideotze unele. Dar voi gata tipe bi, aher hebenda, odată ce te vor să-i vadă bi, Nico. Dar merg ditras suhanama, ze tu rog. Ima comentarii pe sabi, kitreb cina zerat, sabi, kitreb aricai cartul, dar mă distorit, ma comentarii tau, kitreb, se cuia, ratom gage hardat, ratom gage hardat, mira pista, Ilias Kamerdjoba. Da, პირველი კომენტარი არის გაგი ხარდათ არის სწორი თუ არ მიშლებაო და შეიძლება გაუკვირდეს ადამიანს რომ არ წერია ეგრე და რატო გვიწოდეთ ეწერა ეგრე იმიტომ რომ ვიღაცამ გააგზავნა გაგი ხარდათ ეს ვიღაცა ვიყავი მე რატო გააგზავნე არ ვიცი ან მეც ვიცი რომ გაგი ხარდათ არის სწორი მაგრამ ჩემ თავზე ვიღა პასუხისგებლობა არ არის ეგ არ არის ისეთი შეცდომა ახლა მაგის ეგ იმის შეცდომა ეგ არ არის არა ხო მაგრამ ნუ ჩვენ შეგშლია ხოლმე Pevri, cargă situare, are ritat de mine, zgai hardaro, ce UFC, canvi hilet, tam goniarom, cargă de miude, ce temi toro, titone, scalhe, vince, zgai harda, UFC, magura blebiarian, da, tavianti, da, mate, biti, bisi, perspectiva mă gozo, des, toal sa zrisi, roai, cu atât sportim, holod, ești mentis, ce mă trebuie, are, are, da, ce ta ești, bisi, ce gonie, ești arian, pe burti, gonie, trebuie, roai, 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 Ასევე ძალიან ბევრი ამბობს რამდენი კარგი აქვს გაკეთებული მერაბს და ილიას და არა ის ისედაც ზოგადად რომ თავის მართლება გიწევს იმაზე რომ ვიღაც სპორტსმენმა თავის სფეროში წარმატებას მიაღწია ნუ რატო არ უნდა გამიხარდეს აი ბოდი ასე ვთქვა თუ რაღაც სხვა ცუდია გაკეთებული აი მან შეიძლება გული დამწყიტოს და ვიფიქრო რომ აი შეეძლო ბევრად უკეთეს ყოფილიყო და ალბათ მეტი ენერგია და ძალის ყმა უნდა დახარჯოს რაღაც იმ ცხოვრებაში დაშვებული შეცდომის გამოსასწორებლად და ასე შემეგთორე წარმატება რატო არ გადამდებია ბოლო-ბოლო ხო ვიღაც ბავშვები ახალგაზრდები მიბაძავენ და იმას ქუჩას მოწყდებიან და ივარჯიშებენ დარბაში მივლენ და და რა შეხება იმას აი ენერგიას გამოიყენებენ ენერგიას გამოიყენებენ წინაზე ვახსენეთ რა თქვა მერაბს აკრიტიკებდნენ მანამდე გამოთქმული ჰომოფობიური მოსაზრებების გამო რომელიც Da, nu, ertertie, tu cad data cu cerul, Adamian, s-a zis că am hotos ratul, unde au cazat, de suimi, Adamian, s-a zis că a zis miu rebel, da, pixi, repsa, vis poziția, s-a zis că a zis, da, s-a zis, rahil, omul s-a ucune și eschal, fiecare ce ne liu. Am zis, arui ta hmebi, mitoro, anu, ari la acebi. Tu cad, roța sportsmeni, ca imar, ce obsta, cam uva, da, it, cu sro, male mi-a acțiunea, s-a rusat, ma cam ar geoba, stura, ca, it, cu roa, ca armin, da, și ni arab, ca, i-a iertat. Antunda, Da, amarți că psimele urăsc. Da, amarți că gmiri, da, da, gmiri, ce să bam, ce să bam, Magram, magis, mihmanu, bisar, credeți-e bi, arar, ai, e haru, amarți obas mihmanu, da, meru am aproșen, șarșan, țin, ras, cerdic, ai, coela se dmete, coi, ce nebe, mi tu metes ro, ademiene bi, sumete, sau bistuis, ari, ho să hartu așut, harut, coela. Me polo, ramdeni meceli, arat, ahali, megubrebi, gavicine, umete soba, Albat, didi nacili, upro queeria, vidre straight, ianu, magram. Am avut dros, arvici, adamiani, visacan, atesavi arcaudes, ubneli arcaudes, megobari arcaudes, romelis, homofobiu razrebs, gamut comsta, magis gamu ar shordebi. Nu șelba, mic amatia, semit coms, magram, armi, schorebaj, ardami cancelebia, is adamiani. Octebi, am rat, da, șelba, homofobiu razri ar condes, mare, igive, schoa, ragața, condes, miu rebeli azrida. Ar magis gamo ar ambo pro chem garshemo chem bushtukshi marto is adamianebi iknebian vinc ari 100% ganskhivosnebulis tsor pozitsiaze sadats saqiroa imas ambobs imitoro ra ari kida es pozitsia arici da amito ar mechveneba mets tsorat es zedmetebs kvar gadalit tope anu rato miqines es mi rato da imiton ro sheileba temis gagzeleba ikos aes ki chimaevma romelis sva magaltsonashi zhan is aris chempionia isis da Topurias am გამარჯვებაზე ილაპარაკა და ragazis, დაწერა Instagram, tu ragaz, da, ica, sena, se bijo. Ah, da, topurias am pasuha, ragaz, bijom girjos, ragaz, e gitico. Senka moxan, hoți, inglisura troico, natar, gumniro, it's the boy, da, interes, da, mere, este spanuri media, da, mogle, caerta, șorice, media, da, interes, da, rar, e bijom girjos, da, cartuli jurnalisti, uxnis, pelimas, plast, samimas. Da, gamaxenda, Vasilia Topuria, Rustavši, ak bavšoba gatarevuli, da, odznam erte skola, če mi dam tavrevuli, da. Marko! A masac asavli, da ne rasa kvirelia. Mokle zravici, tolerantoba, kargia, kvela. Mokle, deseti isaris, speru aris, tviton, deseti damazia nebeli.
am cutchit. Așa. Boloși mi-vedit. Uim hamur tavam tavam. Saiden tamurite sait mi-ved. Rato arvit subrat. Ați mogutis halme pe ceva ambo. Turat. Turat aras turat. Cui tăcere comentarii și camu că mă urăbi. Tidi madloba. Pubi. Cui tăcere comentarii. Da, aba. Și am de cu ceva tânăr. Nahlamdis.